საქართველოს სამხედროები უკრაინაში ორი სახელმწიფოს ერთი მტრის წინააღმდეგ თავდადების მაგალითს ყოველდღიურად აჩვენებენ. ზუსტად არავინ იცის, რამდენი ქართველი მებრძოლია ფრონტზე, თუმცა ფაქტია, რომ მათი წვლილი საქართველოს წინაშე შეუფასებელია. Параллелურად ჩვენთან кардиналურად იმატებს რუსეთის ფედერაციის მოქალაქე ვიზიტორების რაოდენობა. Скауси გამოწვევების უსაფრთხოების გარემოშიც კი სუსი ჩოულ ფორმაშია. Рискებზე რეაგირების ნაცვლად ვაჯაბშაველას 72-ში დაიწყეს ახალ სიებზე მუშაობა. სიებზე, რომელშიც გაერთიანებულია უკრაინაში მებრძოლი ქართველები. სქემა კი ასე გამოიყურება. ჯგუფის დავალებაა გამოიკვლიოს ინფორმაცია უკრაინაში მებრძოლი სამხედროების, მათი ოჯახის წევრების, ნათესავების და მეგობრების შესახებ. ასევე მოიძიოს ინფორმაცია ინტერესის ქვეშ მოხვედრილი ადამიანების სამუშაო ადგილების, პოლიტიკური კავშირების და სოციალური აქტივობის შესახებ. მეორე მიმართულება უშუალოდ მედია აქტიურობას და მათ პოლიტიკურ კავშირებს თუ აპელაციას უკავშირდება. ასევე მოწმდება რეაქციები სოციალურ ქსელებში, მათ აქტიობაზე, ხომ არა ლაიკებს ვინმე საბიუჯეტო ორგანიზაციებიდან და კიდევ ერთი შეგროვებული ინფორმაციის ანალიზის საფუძველზე უკრაინაში საბრძოლოდ სავაროდო წავსულთა სიის შედგენა. ინფორმაცია სუსის კონტრტერორისტული ცენტრის შემადგენლობაში ახალი 6 კაციანი ჯგუფის შექმნის და სიებზე მუშაობის დაწყების შესახებ დროებას წყარო მიაწოდა, რომლის ინფორმაცია აქამდე არაერთხელ დადასტურებულა. ახალი ჯგუფის შემადგენლობა სხვადასხვა დეპარტამენტის თანამშრომლებით დაკომპლექტდა, ისე რომ დეპარტამენტში დარჩენილებმა არ იციან რა საქმიანობას ეწავიან მათ თანამშრომლები. საინტერესოა, რატომ შეიძლება აგროვებდეს უსაფრთხოების სამსახური მსგავს ინფორმაციას. ეს თვალს შეიძლება რუსია მოგო შენიანი მიიბოძის როგორ თქვათ გაუჭირდა რამე მიეხმარო ან თქვა თუ ჩავარდა გამოხსნას ეცადო ან რაღაცა კონდეს მათზე ინფორმაცია წესი ნორმალურ ვითარებაში ვითარებაში როდესაც საქართველოს სამხედრო სამსახურები არაფერს არ აკეთებს საქართველოს სამხედროსთვის ხო იცავენ ალტინფოსთან ატებრძვიან დემოკრატიულ კონსულტაბლებს მათთან მოგვერდეს ხოლმე საერთოდ მიზანი საერთო მე აფხახულობა ნაჭუს ფალეთ და აი რამ რო იყოს და შემოვიდეს უნდა დააკონტროლო მაგა ტელეფონი ჩაუტხო უკანასკნელი დღეს უკრაინაში მებრძოლი ქართველების დიდი ნაწილი საქართველოს შეერაღებული ძალების ყოფილი ჯარისკაცები არიან მათი დიდი ნაწილი ქვეყნიდან 2012 წლის მერე წავიდა რადგან მათი პროფესიული გამოცდილება ქართული ოცნებისთვის გამოუსადეგარი ან შესაძლოა ითქვას რომ საფრთხის შემცველი აღმოჩნდა ამიტომ ქვეყნის შიგნით კონტროლის გარდა არის სხვა ვერსიებიც რატომ შეიძლება გროვდებოდეს ინფორმაცია უკეთეს შემთხვევაში იმისთვის რომ მათი საზღვარზე გამოსვლა კონტროლოს იმიტომ რომ ხადია რომ სულ სითხლის რომ ყველა ეს ქართველი რომელიც ხა უკრაინაში ბუდის მათი ოპონენტია და უარეს შემთხვევაში იმისთვის რომ რუსების ხელში აღმოჩნდეს პირდაპირ ან არაპირდაპირ დროება ეცადა ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გადაემოწმებინა ინტერვიუზე უარი მივიღეთ თუმცა სატელეფონო საუბარში გვითხრეს რომ კატეგორიულად უარყოფენ ინფორმაციას ინფორმაცია სამსახურში არც ძველ საქმეებზე ადასტურებდნენ თუმცა ყველას გვახსოვს საეჭო გარემოებებში გარდაცვლილი ქართველი მებრძოლები გვახსოვს ცერცხლის ამბავი ხო როცა თქვა კონფლიქტი რომელიც არ დაიცვალა კი მაგრამ რუსების ხელში ჩააგდეს კიდევ რამდენიმე შემთხვევა იყო ეგეთი. მე მგახსოვს ზრა შემთხვევა, როცა ვეტერანების აღმოჩნდა რუსების ხელში. ანუ ფაქტობრივად ნებისმიერი ინფორმაცია როგორც სუს-შია, არაფერი არ დაძლეული მისგან რუსების ხელში აღმოჩნდა თქმით ესეთი ინფორმაცია. ეს კიდევ ქონის ამ ჩვენ მებრძოლების ყველაზე ღირსეული ხალხის დღეს საქართველოში მათ უსაფრთხოებას აღერებს საფრთხის ქვეშ და ეს არის სრულად მიუღებელი ამბავი. ეში მებრძოლებს ახლა მათი უსაფრთხოებისთვის საქართველოსთან შექმნილი პრობლემებისთვის არ ცალიან. თუმცა აქ რჩებიან ყოფილი მებრძოლები, ვისაც აქვთ კონტაქტი ყოფილ თანამებრძოლებთან და სავარაუდოდ სუსის დაკრულების ქვეშ ისინიც არიან. მათ შორის ერთ-ერთი მარიუპოლში დაღუპული ბახვა ჩიგობავას მეგობარი და თანამებრძოლი ალექსანდრე ახვედიანია. გამიკვირდება, რამდენი ქნა გამოსწრება გვაქვს ჩვენ იგივე კოდორის სპეციალურ ოპერაციაში მონაწილე ჩვენი ჯარისკაცების წარსული ისტორიიდან და თუნდაც ყველა იმ სამხედრო პირის მიმართ, რომელიც ამ წრების განმავლობაში იყო ფაქტიურად გაჩაღებული ომი და ბრძოლა.
ყველაზე გახმაურებული საქმე სწორედ კოდორის სპეცოპერაციის მონაწილეების საკითხია. მათგან 3 ბიძინა ივანიშვილის ციხეში ზის, 6 ქვეყნიდან არის წასული, ხოლო 6 საეჭვო ვიტარებაშია გარდაცული. მათ შორის ალექსანდრე დანელია, რომელიც 2018 წლის 22 დღის განმავლობაში დაკარგული იყო. გაუჩინარებიდან სწორედ 22 დღის მერე აღიარა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომ ის დაკავებული ყავდათ. იზოლატორიდან გამოსვლის შემდეგ ის სახლში გარდაცული იპოვეს. ოფიციალური ვერსიით თვითმკვლელობა, თუმცა ახლობლები სხეულზე ორი ტყვიის კვალზე საუბრობდნენ. სერგო უბილავა, რომელიც თავდაპირველად ასევე დააკავეს და მოგვიანებით 2014 წელს ციხეში გარდაიცვალა, ოფიციალური ვერსიით ცეროზით, თუმცა ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ის ჯანმრთელი იყო. ზვიადლაგვილავას გარდაცვალებასაც საეჭო გარემოებები ემთხვევა. ოფიციალური ვერსიით ის პოლიციის შენობაში წყლის გამაცხლებელი საფეთქების შედეგად გარდაიცვალა, თუმცა ოჯახს ეჭვი აქვს, რომ ნანგრევებში უკვე ცხედარი შეიყვანეს, რადგან მათ ალტერნატიული ექსპერტიზის უფლება არ მისცეს. ბიძინა კუჭავა, ოფიციალური ვერსიით მან თავი მოიკლა მისი დაკავების სპეცოპერაციის დროს. ყველა მათგანი სწორედ კოდორის სპეცოპერაციაში მონაწილეობდნენ, რა დროსაც რუსეთის სპეცსამსახურების წარმომადგენლების ლიკვიდაცია მოხდა. ისინი ხეობაში დივერსიულ აქციებს გეგმავდნენ. ვინც მოახერხა თავი გაარიდა საქართველოს ტერიტორიას, მათ როგორც წესიერ სამხედრო პირებს მოუწიათ უკვე უკრაინაში საქართველოს ინტერესების დაცვის ბრძოლა. სლოვაკეთი 35, ნიდერლანდები 17, ჩრდილოეთ მაკედონია 5, პოლონეთი 45, ბულგარეთი 10. ეს მხოლოდ ბოლო ორ კვირაში ქვეყნებიდან გაძევებული რუსი დიპლომატები არიან ჯაშუშობის ბრალდებით. გერმანიაში კი რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობისთვის თადარიგის ოფიცერი დააკავეს. ამ დროს საქართველო აგრძელებს ტრადიციას და ომის დაწყების მერეც, ისევე როგორც მანამდე, ერთი რუსი ჯაშუშიც არ გამოვლენილა. თუმცა შესაძლოა ეს დროის უქონლობით აიხსნას. რუს ჯაშუშებს რომ უთვალთვალონ, მერე ქართველ მებრძოლებზე ინფორმაციას ვინ შეაგროვებს?